ჰაი ხალხო, თქვენთვის გავიზმონე და ჩავიშმოტკე და ნარიადულად და ტრენდულად გამომეცხე და ხა მე ისედაც ლამაზი ვარ და ქართლის დედის მოტრფიალე ვარ და ვარ და კალი ვარ და უმეიქაფოთაც ხელის გულზე სატარებელი ვარ, ხო? ხო, მადლობთ. ხალხო, რა მინდა გითხრათ? დედა, გულის გადაღუნებამდე ვარ მისული. ორსულადა ხარ? არა. არა ვარ ხალხო. უფალო. ვერ გავიგე, მე ეგ ვერ გამიგია. ყოველ დღე გამოვშვებთ, ყოველ დღე თუ არა, დღე გამოვშვებით დღის წესრიგში დგას ეგ თემა და მოდი ეხლა ავდგეთ, დავაცქებდეთ და შევაშტევდეთ. იქნება ვარ და ვაფშემც არ ვიცი ხო? ახლა მოემზადეთ, უნდა გავარკვიოთ რა ხდება ჩემ თავს. გასხედით, თუ გინდათ ატექით, ჩემთვის ერავნოა. ბალღო. აქ ახარ გენაცვალა დედამ, თუ ვაფშემც და ჩემ თანა ხარ, აბა მითხარი რომ აქა ვარ დედა. გისმენ გაფაციცებით და გაშტერდები იმაში, ხახაში. აქა ვარ დედა. შენ იყავი დედასავით ლამაზო. მე თუ მაღალო გინდა ხაჭყვიდა გადავედი. ესა ჩემი ბალღა ხალხო ერთი თალი რომ მყავს. ჩემსავით ლამაზი და ტრენდული და ნარიადული და განათლებული. თავიდან ეგეთი გავაჩინე რომ მერე არ მეწვალა რა. უი დედა, ვიჭერი ჭკუი. ესეც მყავს.